Президенти скандалში ეხება როგორც ჩანს შეწყალება სალომე ზურაბიშვილისთვისაც პრობლემად იქცა მისი გადაწყვეტილებით რამდენიმე დღის წინ პოლიციელის მკვლელობაში მსჯავრდებულმა საპატიმრო დატოვა. რამაზ დევაძეს 12 წელი ჰქონდა მისჯილი ციხეში კი მხოლოდ 4 დახო. მოკლულის ოჯახის რეაქცია მძიმეა პრეზიდენტის ეს ნაბიჯი მართველი გუნდის წევრისთვისაც გაუგებარია. ვასილ დაბრუნდაშვილი მუშაობდა ამ თემაზე და პირდაპირ ეთერში გვერდდება. ვასილ, დაარღვია თუ არა პრეზიდენტმა დუმილი დღის ბოლოს მაინც? ქვეყნის პრეზიდენტმა მარიამობის დღესასწაულთან დაკავშირებით ჯამში 34 მსჯავრდებული შეიწყალა, თუმცა ამ სიაში ვერ მოხვდა დეკანოზი გიორგი მამალაძე. მე ცნობისთვის ქრონიკის მაყურებელს ვეტყვი, რომ დეკანოზმა გიორგი მამალაძემ პრეზიდენტ შეწყალების თხოვნით რამდენიმე დღის წინ მიმართა. ამ რეზონანსულ საქმესთან დაკავშირებით რამდენიმე დეტალი ხდება ცნობილი. როგორც ცნობილია, პრეზიდენტის გადაწყვეტილებით საპატიმრო დატოვა რამაზ დევაძემ, რომელიც 22 წლის პოლიციელის მკვლელობისთვის იხდიდა სასჯელს. პირველი კომენტარი ამ საკითხთან დაკავშირებით: ქვეყნის პრეზიდენტმა გააკეთა რამდენიმე წუთის წინ და მთავარ შეკითხვაზე, თუ რატომ შეიწყალა დევაძე, ერთად მოვისმინოთ პრეზიდენტის პასუხი. რატომ შევიწყალე, ამას ნამდვილად არ გეტყვით, იმიტომ რომ ეს არის დისკრეციული უფლება პრეზიდენტის და ყველა იურისტი ან არაიურისტი, რომელმაც იცის ეს კარგად, რომ ეს გახდა უცებ რაღაცა სალაპარაკო პრობლემა იმ დროს, როცა ამდენი არის აქ სალაპარაკო პოზიტივი, ესეც დიდად არ მიკვირს. და თუ რამე განცხადება არის უფრო დეტალური გასაკეთებელი, მე მგონი ეს უნდა გაკეთდეს თბილისში, მაგრამ მაინც მინდა ვთქვა, რომ წუხვარ, რომ როცა ისეთი მნიშვნელოვანი საკითხები იხილება აქა ევროპაში, ევროპის შვაგულში დღეს, რომ ეს მცდელობები, რომ გადავიტანოთ აქცენტი სხვა საკითხზე, არის კიდევ ერთი მაჩვენებელი იმისი, რომ იმის მაგივრად, რომ ვიყოთ გაერთიანებული და იმ საკითხებზე ყოველ შემთხვევაში, რომელიც არის მთელი ქვეყნისთვის და საზოგადოებისთვის არსებითად მნიშვნელოვანი, რომ ამას ვერ ვახერხებ, თუნდაც ის რომ დამელოდონ ორი დღე თბილისში და მიიღონ პასუხები თბილისში. ეს იყო ქვეყნის პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილის პირველი განმარტება ამ რეზონანსულ საქმესთან დაკავშირებით და ეს განცხადება გააკეთა ჩვენი ჟურნალისტის კითხვის საპასუხოდ. სხვა დანარჩენი დეტალები ამ რეზონანსულ საქმესთან დაკავშირებით უკვე ნახეთ ჩვენს რეპორტაჟში. პრეზიდენტის შეწყალების აქტი მის გადაწყვეტილებებს შორის ყველაზე რეზონანსული ხდება. ზურაბიშვილს პოლიციელის მკვლელობისთვის მსჯავრდებული პირის შეწყალებისთვის აკრიტიკებენ. საქმე 2014 წელს ბათუმში ერთ-ერთ ღამის კლუბში მომხდარ შემთხვევას ეხება. 22 წლის პოლიციელი თარაშ მუკბანიანი მისივე იარაღიდან გასროლით ყუიას ემსხვერპლა. სისხლიან გარჩევას წინ უძღოდა მუკბანიანსა და რამაზ დევაძეს შორის მომხდარი ჩხუბი. დევაძე მოგვიანებით ქართველმა სამართალდამცველებმა იმ დროს აიყვანეს, როცა სარფის საბაჟო პუნქტი ის გავლით ქვეყნის დატოვებას გეგმავდა. მოწმეების ჩვენებებით ირკვევა, რომ ჩხუბი მოუვიდათ ერთმანეთთან თარაშ მუკბანიანსა და ბესო მამულაძეს. მათ გასაშველებლად მივიდა რამაზ დევაძე, რომელიც მიემგზავრებოდა გერმანიაში. ამ დროს ამოიღო პისტოლეტი თარაშ მუკბანიანმა და დაიწყო სროლა. დაიჭრა ორი მოქალაქე. გდება გაუკეთა, შებოჭა თარაშ რამაზიმ, გაუკეთა გდება და წაართვა იარაღი. ძირს დაგდებულ მუკბანიანს კი სულ სხვა პირებმა დაუწყეს სემა, რომლებიც დღემდე დაუშჩელნი არიან. როდესაც ცდილობდა ამ იარაღიდან ჭიდის ამოღებას და განიარაღებას, ამ დროს გავარდა იარაღი და შემთხვევით მოხდა თარაშ მუკბანიანს. დაკავებული რამაზ დევაძე ქვეყნის სამივე სასამართლო ინსტანციამ გაამტყუნა. საქმე არ განიხილა სტრასბურგის ადამიანის უფლება და დაცვის ევროპულმა სასამართლომ. 12 წლით თავისუფლება მისჯილი მსჯავრდებული 4 წელში პრეზიდენტის შეწყალების საფუძველზე გათავისუფლდა. სამივე ინსტანციის სასამართლომ გაამტყუნა რამაზ დევაძე, სასამართლო იყო აშკარად პოლიტიზებული, შემდეგ მიმართეს საქართველოს პრეზიდენტს შეწყალების თხოვნით და დაგვიანებით იქნა დაგმაყოფილებული. ჩემი შვილი იჯდა უკანონოდ, ყველა მტკიცებულება იყო საქმესთან დაკავშირებით. ჩემი შვილი გამოაცხადეს თითქოს და იყო მკვლელი, აიყო მიზოზო შემთხვევა. რა მოხდა ღამის კლუბში მომხდარის შესახებ დაცვის მხარისგან განსხვავებულ ვერსიას ყვება გარდაცვლილი პოლიციელის ოჯახი. გარდაცვლილის ბებიის განცხადებით ტყუის გასროლამდე მის შვილიშვილს სასტიკად გაუსწორდნენ, რასაც ხედარზე არსებული არაერთი დაზიანებაც ადასტურებს. თარაშ მუკბანიანის ოჯახი პრეზიდენტისგან ახსნა განმარტებების გაკეთებას ითხოვს.
მიხარი საძარის წაურობა, საძარის პასუხისმგებელი პირები, საძარის წაურობა, სადაც მუშაობდა ეს ბიჭი პატიოსანი, უპატიოსესი ბიჭია. თავზე უციკლო, დაპატიოსან. იცით როგორ მოკლეს? მე ჩემი ხელი დავათვალიერე ყველა სხეული. გამგზელებებია ვარ. მე მისი ძედამ შობას ვარ მე გავზარ. აი ასევე უკიდე ყველაფერი დამწვრეული ქონდა ნაცემი რამოდენიმე ადამიანისგან. დამწვრეული, დამსხვრეული გვერდები, ლავიცი, ყველაფერი. და მე მისივე იარაღი ამღა დაახალა. რა საფუძველზე გამოუშვა? ძალიან მაინტერესებს გაგცვლის პასუხი და აგოს პასუხი ამ ქახლეზე თვითონ პირადად. რა საფუძველზე? რისთვის გამოუშვა? 22 წლის ბავშვი მოკლეს? ჩარითა აქვთ ქვეყანა დაფარული? ქართველი ხალხი, ქართველები არ ვარ საქართველოში? ძალიან მაინტერესებს გაგცვლის პასუხი. არ საქმეს, ასე არ დავტოვებ, გინდ პრეზიდენტი დაირქვა მისი სახელი და გინდ ვინც უნდა ისა. რა არგუმენტების საფუძველზე შეიძლება პრეზიდენტმა პოლიციელის მსვლელობისთვის მსჯავრდებული, რომელმაც მხოლოდ 4 წელი გაატარა ციხეში? ეს კითხვა იმ გუნდსაც აქვს, რომელიც სალომე ზურაბიშვილის მხარდამჭერია. პრეზიდენტს გადაწყვეტილების გამო მკაცრად აკრიტიკებს ოპოზიციაც. სალომე ზურაბიშვილმა კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ის არის უპასუხისმგებლო ადამიანი, როდესაც 4 წელი გაატარა პოლიციის მკვლელობაში მსჯავრდებულმა 12 წლის ნაცვლად და პრეზიდენტმა გადაწყვიტა მისი შეწყალება. ასეთი საკითხები არყევს სახელმწიფოს ფუნდამენტს. ასეთი გადაწყვეტილებების გამო პოლიციელები ვერ იგრძნობენ თავს უსაფრთხოდ. საზოგადოებაში გაჩნდა შეკითხვა, ლეგიტიმური, რომ თუკი კონკრეტულ მსჯავრდებულს აქვს ასეთი მძიმე ხასიათის დანაშაული ჩადენილი, მაშინ როგორ მოხდა ეს? მე ვერ ვისაუბრებ ხო ამ კომისიის ნაცვლად, იმიტომ რომ არ ვიცი რა კრიტერიუმებზე დაყრდნობით, რა არგუმენტით მიიღო პრეზიდენტმა ეს გადაწყვეტილება. ალბათ გაკეთება, განმარტება. ეს არის პრეზიდენტის პრეროგატივა, ასეთი გადაწყვეტილება მიიღოს, მისი კონსტიტუციური უფლება. ჩემთვის ეს გადაწყვეტილება არის გაუგებარი. სალომე ზურაბიშვილმა მარიამობის დღესასწაულთან დაკავშირებით 34 მსჯავრდებული შეიწყალა. 2018 წლის 17 დეკემბრიდან დღემდე პრეზიდენტს ჯამში 91 მსჯავრდებული ხავს შეწყალებული.